სიტყვა და ნამდვილად დასტური იყო დევანდელი საღამოსი, მაგრამ დევანდელ ამ არაჩეულებრივ საღამოს, რომელზეც ნამდვილად ყველას გული დახსნება, რომ ასე მალე მივიდა ბოლოსკენ, არაფერთა შეიძლება, რომ სცენაზე არ მოვიწია. ადონი ვაჟე აზარესი, ხალხის საყვარელი კომპოზიტორი. Ურესი მაგობა. Ну, უნდა გითხრათ, რომ გამბინერო წეთებს. ვერ გამოვხატავ სიტყვებით, ალბათ ჯობია კლავიშებს შევეთამაშო და რაღაც გამოვხატო ჩემი ძმები, მაგრამ მე მინდა ყველას უდიდესი მაგობა გადაგეხადოთ. მაგრამ ვინაიდან ხელავდა არ მინდა გამორჩეს ის რაც სათქმელია. Я бы не дал, что парка ты гамовиха, но если бы в школе еще ханаха вихадать.